მეგობრებო, დღეს მინდა გესაუბროთ თუ რა არის სინამდვილეში სლოვაკეთში ცხოვრება და როგორ წარიმართა სიტუაცია და როგორ რა დავინახე ამ ქვეყანაში. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ აქ არის ორი ტიპის საბუთი, ერთი არის ჟიურნალისტი, მეორე არის ვენეჟ, ანუ ზამესტნანია. ზამესტნანიის შემთხვევაში ფაქტიურად აზრი არა აქ ჩამოსვლას, რადგან თითქმის მთელი გადასახადები მიდის გადასახადებში მიდის თითქმის მთელი ხელფასი და ძალიან დაბალი ანაზღაურება გამოდის. არ ვიცი ვისთვის როგორ, მაგრამ ვისაც ძალიან არ გიჭირთ, ძალიან დიდ პრობლემებში არ ხართ და სხვა გამოსავალი თუ არ გაქვთ, გირჩევთ, რომ საერთოდ არ გამოკვიდეთ ამ ქვეყანაში. რაც შეეხება ჟიურნალისტს, ჟიურნალისტიც ასევე როგორც ხელფასი შედარებით მაღალ თანხას იღებთ ხელფასად, მაგრამ ჟიურნალისტს აქვს თავისი ხარჯები, რაც მომავალში ასე ვთქვათ მაინც დაბალ ანაზღაურებაზე ჩამოგიყვანთ. დაბალი ანაზღაურება არის იმასთან შედარებით, რა შრომაც გვიწევს აქ. თუ ჩემებს უყურებთ, კარგად გემახსოვრებათ, რომ 4 თვე ვიყავი აქ, ველოდებოდი ჟიურნალს და მუშაობდი 4.5 ევროზე საათში, ხოლო ახლა ვიმყოფები ქალაქ კომარნოში, სადაც მუშაობ ქარხანაში, ვადუღებ კონტეინერებს. საათში ამ ეტაპზე მაქვს 10 ევრო და შემდეგ უკვე 12 ევრო გახდება. თუმცა ფიზიკურად არის ძალიან მძიმე დატვირთვა, ფაქტიურად არა ადამიანური დატვირთვაა და აგიხსნით რატომ. მუშაობ შედუღებაზე, პლუს იმას, რომ მიწევს ფაქტიურად მთელი ტანი მაქვს დამწვარი, ამასთან ერთად ემატება ის, რომ ფიზიკურად ძალიან ძიმეების აწევა მიწევს. დაახლოებით 35-40 კილოიანი კარებების ჩამოკიდება მიწევს კონტეინერზე და მე შედუღება. სანამ ჩამოკიდებთ, მანამდე ვადუღებთ პეტლებს და შემდეგ ჩამოკიდების მერე პეტლები დადუღდება უკვე კონტეინერებზე და დუღდება ზემოდან საკეტები. დღეში 7.5 საათი გამოდის სამუშაოს დრო. 7.5 საათის განმავლობაში კიდევ 64 კარებს გააჩნია როგორ არის. ანაზღაურება არის საათობრივ, თუმცა გეგმა არის შესასრულებელი და გეგმა არის შესასრულებელი, რომ 15 კონტეინერი უნდა დამზადდეს, ანუ 15 კონტეინერს დაუყენდეს კარები. თუ პატარა კონტეინერებიც მოგიწია, მაშინ შეიძლება 22-ზე ავიდეს. ერთ კონტეინერს აქვს 2 კარი და თითო კარის ზონა 35-40 კილოა. ფიზიკურად ძალიან დიდი დატვირთვა მომიწია. ასეთი მძიმე სამუშაოებია სლოვაკეთში ძირითადად. თუ მძიმე არ არის და მსუბუქია, ანაზღაურება შესაბამისად დაბალია და ფაქტიურად ძალიან მძიმე სიტუაციაში ამოყოფთ თავს, რადგან უკვე ვისაც ზამესტნანია აქ მაგალითად და ისე მუშაობს, უკვე თვითონ სლოვაკები მაგალითად ვინც მუშაობენ, აქვთ 7 ევრო საათში ჟიურნალისტის გარეშე ვინც მუშაობს, თუმცა აძლევენ ტანსაცმელს და აძლევენ კვებას 50 ცენტად. ჟიურნალისტის შემთხვევაში კვება ღირს 7 ევრო, რის გამოც კვებაზე უარის თქმა გვიწევს და სახელიდან მიგვაქვს საჭმელი. რაც შეეხება ტანსაცმელს, ტანსაცმელს ორმაგ ფასში ყიდიან თავიანთ ტანსაცმელს, ამიტომ ტანსაცმელს, სამუშაო ტანსაცმელს ყიდულობ თავად მაღაზიაში, ასევე სამუშაო ფეხსაცმელს. აი ამიტომ ხარჯები იზრდება. ამასთან ერთად
საცხოვრებელში მიწევს გადახდა, საცხოვრებლები აქ არ იყო საერთო საცხოვრებლები, ამიტომ მომიწია ბინის ქირაობა, ბინის ქირაობა და ცალკე ვიდეოც მიდევს. ესე იგი, ბინის საქირავებლად 2000 ევრო დამჭირდა და 2000 ევროთ მომიწია ბინის ქირაობა. აი ესეთი სიტუაციაა. პირები, ვინც პირდებათ სამუშაოებს, დამსაქმებლები, მათ ფაქტიურად არც იციან, ვერ ვიტყვი, რომ გატყუებენ მეთქი, მაგრამ ვერც იმას ვიტყვი, რომ სიმართლეს გეუბნებიან, რადგან თავად არ იციან, სად მიყავხართ და რა სამუშაოზე. იმიტომ რომ თვითონ არ გამოუცდიათ, ანუ მე მეუბნებოდნენ, რომ უბრალოდ სვარკაზია შედუღება და მეტი არაფერი არ არის, და ჩამოვედი და დამხვდა რაღაც დიდი სიმძიმეებისზე მუშაობა, სამუშაობა. იმის გამო, რომ ბინა ნაქირავები მაქვს, ვერ ვტოვებ ამ სამსახურს, რომ სხვა სამსახური მოუძებნო. ამ ქალაქში კი სხვა ნორმალური სამუშაოები არ არის, რაც ბინის ფირის გადახდაშიც დამეხმარება და ასევე საკვების თანხის მოპოვებაშიც. ფაქტიურად მოგება, რომ თანხა შეაგროვო ძალიან ცოტა რჩება და პირდაპირ გეუბნებით, რომ თუ ძალიან არ გიჭირთ და ძალიან ისეთ მდგომარეობაში ახართ, არ წამოხვიდეთ. თუ მაინც და მაინც წამოხვალთ და გადაწყვეტეთ, რომ წამოხვალთ, არავითარ შემთხვევაში არ წამოხვიდეთ ენის ცოდნის გარეშე. რა ენა უნდა ისწავლოთ? უნდა ისწავლოთ სლოვაკური ენა. სლოვაკური ენის გარეშე ძალიან გაგიჭირდებათ. ფაქტიურად ყველა ნაბიჯზე მოგატყუებენ და ყველა ნაბიჯზე შეგექმნებათ პრობლემა. ძალიან გაგიჭირდებათ. მე გეტყვით სიტუაციებს, რა სიტუაციებში მოუწია ხალხს აქ ყოფნა და კიდევ ერთი მინდა გითხრათ, რომ წამოიღეთ საქართველოდან ქართული საბანკო ბარათები, რომ თუ გაგეჭირდებათ, პირდაპირ ბარათზე ჩაგირიცხონ თანხა, რომ ბარათით შეძლოთ რამის ყიდვა, საჭმლის ყიდვა. იმიტომ რომ აქ დაგიხარჯებათ თანხა, დარჩებით უფულოდ და ვერაფერს ვერ იზავთ. კარგ შემთხვევაში, თუ კარგ დამსაქმებელთან მოხდით, კარგ შემთხვევაში ავანსები გექნებათ და ამით შეიძლება გაიტანოთ თავი, მაგრამ ესეც იშვიათობაა ხოლმე. ბარათები იქონიეთ თან, რომ გაჭირების შემთხვევაში საქართველოდან დაგირიცხონ ფული. პირდაპირ გადმოგზავნით, ძალიან დიდი პროცენტები ცხება და აზრიც არ აქვს და თანხა პირიქით გეკარგებათ. ამიტომ ჯობია ქართული ბარათები იქონიოთ თან. უბრალოდ საბუთის გამო, რომ ჟირნოსტი მქონდესო და რაღაცას ამერიკაში გადასვლაზე ფიქრობენ ზოგი და ზოგი პირდება, რომ ამერიკაში გადაიყვანს ამ ჟირნოსტით, მე ესეთი რამე არ გამიგია. ნუ ერთი პლიუსი ჟირნოსტისა აქ, რომ შეგიძლიათ გადახვიდეთ გერმანიაში ან სხვა ქვეყნებში, ოღონდ 6 თვის განმავლობაში თვეში და ისიც აი ერთი თუ რაღაც საბუთი არის, ეს საბუთი უნდა გააკეთოთ აქ, იქ მიწერა უნდა გააკეთოთ და მოკლედ იმდენი საჩალიჩოა, რომ რა ვიცი, ყოველ შემთხვევაში შესაძლებელი არის ევროპის სხვა ქვეყნებში მუშაობა. მაგრამ ამერიკაში წასვლაზე რა გითხრათ? ცენტრალური ქალაქების გარდა პატარა ქალაქებში ძირითადად ტრანსპორტის პრობლემაა. მანქანის ყიდვა შეიძლება, თუ გაქვს თანხა, მაგრამ თუ თანხა არ გაქვს, სავარაუდოდ უფრო ველოსიპედის ყიდვა მოგიწევთ. ველოსიპედი რო იყიდოთ ზვირიღირს, დაახლოებით 200-300 ევროებზე კარგი ველოსიპედები, თუმცა არის ლომბარდები, სადაც ლომბარდებში ძალიან იაფად შეგიძლიათ 30 ევროთ, 40 ევროთ, 50 ევროთ იყიდოთ ველოსიპედი და ამ ველოსიპედით იმოძრაოთ შემდეგ. ანუ ველოსიპედი ვიყიდეთ და იმით დავდივარ ახლა სამსახურში. მანამდე სანამ ველოსიპედს ვიყიდდი, ფეხით სიარული მიწევდა დაახლოებით 4 კილომეტრი დღის განმავლობაში, ანუ დილით 2 საღამოთი 2. სმენები არის 2, დილის სმენა და შუა დღის სმენა. და ნუ დატოქტვაზე დამატებით საათების უფლებას გაძლევენ. ასე რომ აი ესეთი სიტუაცია. თუ წამოხვალთ, აუცილებლად ისწავლეთ სლოვაკური ენა, რადგან
იცოდეთ რომ აქ ყველა გატყუებს და ყველა თქვენზე აკეთებს ფულს. ფაქტიურად მოდიხართ ადგილზე, სადაც ყველა ცდილობს გამოგიყენოთ როგორც მონა. ანუ აქ სამართლიანობა ძალიან ნაკლებად არის და ამიტომ იყავით ფრთხილად და ფხიზლად. იცოდეთ ენა, ელემენტარულ დონეზე მაინც ისწავლეთ ენა, რომ რაღაცა სიტყვები, რაღაცები მაინც დაიზეპირეთ, რომ რაღაცა მაინც გაიგოთ სამუშაოზეც წაგადგებათ და ყველაფერში, იმიტომ რომ ელემენტარული არ მოტყუდეთ. შემდეგ, ნუ წამოხალთ ხელობის გარეშე. ყველა ვიდეოში ვსაუბრობ, რომ საქართველოში არის კოლეჯის სპექტრი, ასევე არის სხვა კოლეჯებიც. უბრალოდ მე ვისწავლე კოლეჯის სპექტრში და ამიტომ უკეთეთ რეკლამას ამ კოლეჯს. მიდით, არის არ ძვირი, თბილისში თუ ხართ ჩაწერილი, არის უფასო კურსები, გაიარეთ ეს უფასო კურსები, გაიარეთ ფასიანი კურსები, როგორც მოგეხერხებათ, ისწავლეთ ხელობა, შედუღება ისწავლეთ, ელექტროობა ისწავლეთ, ბლოკის წყობა ისწავლეთ, კაფელმეტლახი ისწავლეთ, შიდა რემონტები ისწავლეთ, ამ ყველაფერზე არის დიდი მოთხოვნა. დამსაქმებლები ძირითადად შემდუღებლებს ეძებენ ქარხნებში, მაგრამ არიან სლოვაკი დამსაქმებლები, რომლებიც ცდილობენ, რომ შექმნან ბრიგადები, წაიყვანონ კაფელმეტლახზე, ეზოში ფილების დაგებაზე. ესეთი სლოვაკი დამსაქმებლები უნდა მოძებნოთ. სლოვაკ დამსაქმებლებთან იმქონიოთ საქმე, რომ სლოვაკმა დამსაქმებლებმა უფრო კარგად იციან რა ჭირდებათ. ხოლო ქართველი და უკრაინელი დამსაქმებლები ძირითადად ცდილობენ იმას, რომ რაც შეიძლება მეტი წაიყვანონ და მეტი თანხა აიღონ და რეალურად სად მიყავხართ არიციან, თვითონ არიციან სად მიდიხართ. გეუბნებიან მისამართ, მაგრამ თვითონ აზრზე არ არიან სად მიდიხართ და რა სამუშაო შეგხვდებათ. ასე რომ გაითვალისწინეთ ეს ყველაფერი. ამერს ძალიან გული მწყდება, იმიტომ რომ ამერს ყველას ბევრი წერს ხოლმე პირადში Facebook-ზე და უხსნი ამ სიტუაციებს, რაც ხდება. ანუ ფაქტიურად ენა თუ არ იცით, ჩათვალეთ, რომ ჩვეულებრივი მონები ხართ, სადაც ძალიან ბევრს ხელფასით არ გადაუხადეს, აი ესე დაპირებებით წაიყვანეს, წამოიყვანეს, აი ესე გექნება, ისე გექნება. ჟიმნოსტის გარეშე 9 ევრო, 10 ევროები შეკრიბნენ და ამუშავეს და საერთოდ არ გადაუხადეს და ჟიმნოსტიც რომ მოუვიდათ, უკვე მერე იძახდნენ, რომ აღარ გვიდა, აღარ ჟიმნოსტი, აღარც არაფერიო. ისე იყვნენ გამწარებულები და ისე არიან ხალხი გამწარებულები, რომ ისე ბრუნდებიან საქართველოში უკან. ასე რომ დიდი სიფრთხილე გამოიჩინეთ. იმ სიტუაციას გავექცეთ, რაც გვაქვსო, რა პრობლემაც გვაქვსო, უარეს სიტუაციაში რომ არ მოყოთ თავი, კარგად გაიგეთ წინასწარ, თუ არ გეუბნება დამსაქმებელი წინასწარვე, სად უნდა იმუშაო, რა სამუშაოა, რა ფიზიკური დატვირთვაა, სად უნდა იცხოვრო, რამდენი გექნება ხელფასი, აი ეს ყველა დეტალს თუ არ გეუბნება დამსაქმებელი წინასწარვე და თუ არ იცის ამის შესახებ და თუ გეუბნევათ, რომ აი რო მოგივა მოწვევა, აი წასვლის დღეს გეტყვი, სად უნდა მიხვიდე და ასე შემდეგ, თუ არ იცის მანამდე სად რა ხდება, ესე იგი ეს დამსაქმებელი უბრალოდ თქვენ კი არ გატყუებთ, უბრალოდ თქვენზე აკეთებს ფულს, ჩაგიყვანთ და მერე რაც იქნება იქნება, რაც მოხდება მოხდება და უკვე იქ ჩასული, ახლა უკან ხوار დავბრუნდები, ბევრს ვალები აქვს აღებული, ბევრს ათასი რაღაცა აქვს გაკეთებული და უკან ვეღარ მიდის. აი ესეთ სიტუაციაში უწევს ალბათ 70% თუმეც არა ჩამოსვლა. მერე აკეთებინა ვენეჟეს, ვენეჟეს ფაქტურად არ უნდა აკეთებდეთ, იმიმედით რომ მერე გადავლენ გერმანიაში ან სხვა ქვეყანაში იმუშავებენ. პირდაპირ გეუბნები ვენეჟეს რომ გააკეთებთ და თქვენი სამსახურიდან წამოხვალთ, თუ გადაწერას სხვა სამსახურში არ გააკეთებთ მალევე ორი თვის განმავლობაში, თუ არ შეძლებთ რომ გადახვიდეთ სხვა სამსახურში და ოფიციალურად ისე სლოვაკეთშივე დაიწყოთ მუშაობა, მაგ შემთხვევაში ორი თვის განმავლობაში თქვენი ვენეჟე გაუქმდება და დარჩებით ქუჩაში და ადრე თუ გვიან მოგიწევთ საქართველოში დაბრუნება. ჟიმნოსტის შემთხვევაში
tu amogțeres, misamartidan, samitul canalului și unde nu astru, schwagan, chatera. Torem, jimnoțet, șeileba, gagiuk, det, am probleme pe ședicnet. Aserom, dedisim, trilega, moicinet, am situație și. Energia ce mi am video ti da gehmaret da gai get rats hteba rogorc ari am utsuravat tkui rats aris da gisurot zarmatebs stavlis gareshe nu tsamoqvalt kidev ertkhel vimeore amiton jobia ro an ar tsamoqudet an tu tsamoqvalt moemzadot kargat ena istavlot ro შეძლოთ საკუთარი თავის გატანა ენის ცოდნის გარეშე აქ ვერაფერს ვერ გახდებით.